დღეს დილიდან ხმაურია ტელეკომპანია იმედის შენობასთან საქართველოს პირველი პრეზიდენტის ქრივისმანე გამსახურდიას მომხრეები გადაცემას სიმართლის დროს დახურვას ითხოვენ. აქციის მონაწილეები იმედის ეთერში ცოტნე გამსახურდიას ყოფილი მეუღლის მოწვევას აპროტესტებენ და აცხადებენ, რომ სოფო ჩიკველაძის გამსახურდიების ოჯახთან არავითარი ნათესაური კავშირი არ აქვს, თუმცა თავად ცოტნე გამსახურდიას ყოფილი ცოლი და ბავშვის დედა საპირისპიროს ამტკიცებს. რატომ გამოიწვია მანანა გამსახურდიას მომხრეების პროტესტი სოფო ჩიკველაძის იმედის ეთერში გამოჩენამ და რას ფიქრობენ შექმნილ აჟიოტაჟზე გადაცემას სიმართლის დროს ავტორები? ზურახვისთანი ამბობთ. მოძრაობა მრგვალი მაგი და თავისუფალი საქართველოს წევრები შეურაც მყოფელი შეძახილებით ეთერიდან სიმართლის დროს იმ კონკრეტული გადაცემის ამოღებას მოითხოვენ, რომელშიც ცოტნე გამსახურდიას ყოფილი მეუღლე სკანდალურ კითხვებს პასუხობს. მანანა გამსახურდიას მომხრეები იმასაც ამტკიცებენ, რომ იმედის ეთერში გამოჩენილ სოფო ჩიკვილაძეს გამსახურდიების ოჯახთან საერთო არაფერი აქვს. ცოტნე გამსახურდიას ეგრეთ წოდებული მეუღლე, რომელსაც არც ხელი აქ მოწერილი, არც ჯვარი აქ დაწერილი, არც არაფერი. აი ამის გამო ვარ ჩვენ აქ მოსულები, რომ ეს არ ეს გადაცემა არ უნდა გავიდეს. მანანა გამსახურდიას მომხრეების გამონათქვამებმა თავად სოფო ჩიკვილაძის გაღიზიანება გამოიწვია. ქრონიკასთან საუბრისას ცოტნე გამსახურდიას ყოფილმა მეუღლემ რამდენიმე საინტერესო დეტალი გაიხსენა და მის მიმართ განხორციელებულ მუქარაზეც ისაუბრა. ეჩა შეგვიძინა შვილი, რომელიც არის ჩავლობრივად თამარ გამსახურდია და თუ მე არ ვიცოდი თქვა იგივე ცოტნე ვინ იყო და რაგვარიც იყო ჩემი შვილის ფაქტურად და თუ მისი ცოლი არ ვიყავი ჩემი შვილი როგორ იქნება თქვა თამარ გამსახურდია, ხო? აქედან გამომდინარე მე მგონი მინდა აქცია შეკრებლად და მეუბნებოდა, რომ ძალიან ცდებიან და აბსურდია ეს ყველაფერი. ცოტნე გამსახურდიას და სოფო ჩიკვილაძის მჭიდრო ურთიერთობების ფაქტს ეს კადრებიც ადასტურებს, რომელიც ქრონიკამ მოიპოვა. ეს მასალა ზვიად გამსახურდიას გროზნოდან გადმოსვენების დღეს თაწმინდის პანთეონშია გადაღებული. მამის დაკრძალვაზე 3 მარტს ცოტნე გამსახურდიასთან ერთად სწორედ სოფო ჩიკვილაძე იღებდა. დღის მეორე ნახევარში ტელეკომპანია იმედთან მიმდინარე საპროტესტო აქციას თავად აქციის ორგანიზატორი მანანა გამსახურდიას შეუერთდა. უცნობი ადამიანების ზარები დღის განმავლობაში არც სიმართლის დროს წამყვანის ნანკა კალატოზიშვილის ტელეფონში წყდებოდა. მართალია, ძალიან კორექტულად, ძალიან ძრდილობიანად, დიდი მადლობა ამისთვისაც. უკვე დაიწყო სახში ჩემთან ზარები და მობილურზე და სულ მთხოვდნენ, რომ მე ამომეღო ეს გადაცემა ეთერიდან და არ გასულიყო და ვერაფერ ავუხსენი, რომ ჩემზე არ არის ეს დამოკიდებული. ეს არის შოუ სახელწოდებით სიმართლის დრო, სადაც ადამიანი მოდის სათამაშოდ და მას არც მის არც კითხვას, არც პასუხს, არანაირი იურიდიული ძალა არ გააჩნია და შესაბამისად არც რაიმე პოლიტიკური მოტივი. რამდენად გულწრფელი იყო თავის პასუხებში სიმართლის დროს იმ გადაცემის გმირი, რომელმაც საზოგადოებაში აჟიოტაჟი ეთერში გასვლამდე გამოიწვია, ეს კითხვა ჩვენ დეტექტორის სპეციალისტს დაუსვით. მოროდ არ ვიცი, ესეთი აღიარება რატო არის გამოწეული ჩემგან, როგორც ნებისმიერი სხვა, ვინც ჩემთან ჯდება სკამზე გადის ტესტირებას. მე როგორც ყოველთვის რა შედეგებს ვაკეთებ სხვა მოთამაშეთა, იგივე შედეგები იყო ჩემგან. მანანა გამსახურდიას მომხრეების აქცია ტელეკომპანია იმედის შენობასთან ამწუთებშიც გრძელდება. მოძრაობა მრგვალი მაგი და თავისუფალი საქართველოს წევრები იმ დრომდე არაპირებენ დაშლას, სანამ სიმართლის დროს შემქმნელები გადაცემას ეთერიდან არ მოხსნიან. თუმცა რა პასუხები გასცა სოფო ჩიკვილაძემ ნანკა კალატოზიშვილის სკანდალურ კითხვებს, ამას საზოგადოება ხვალ იმედის არხზე ზუსტად 22 საათზე შეიტყობს. იმედია გადაცემის შემქმნელების და სტუმრის უსაფრთხოებაზე შინაგან საქმეთა სამინისტრო იზრუნებს.